მე არ ამგონი არ იყოს ადამიანი, რომელსაც არ მოწონდეს აი ესეთ გადაცემებში, თუნდაც მონაწილეობის მიღება და თუნდაც ყურება. შენ აპირებ გაბედნიერებას. გაცხოვებას. როგორც ყველას ასე მეც მინდა გაცხოვება, მაგრამ ყველა ძალიან რამიყავს, კაბები რო იშლება. კონკია ცხოვრების დედინაცვლად ცხოვრობდა იმ ეტაპზე რა. სამი კაკალი არ მოსულა ჩემამდე. როგორია ახალგაზრდა დედია თამარ, უცაღა დათხოვებას ჭირდება. აი შენი რეაქცია, უბრალოდ ბერკეტი მაქვს ახლა. რა გინდა ამით თქვა? ძალიან აქტიური ფეისბუქისტი ვარ. ხარცდილობ შენი პიროვნების შეხსენება. ძალიან მიყვარს პიარი, ძალიან კარგი დედამთილი ვარ, მისთვის კარგი რჩევა იყოს ფათაშორის ჩემი შვილის წინააღმდეგ. ვერ იცავს დიეტას. ადამიანების კეთება არ ვიცი. ეს მინდოდა მე კიდე. მე ისე ვფიქრობ, რომ არ მიხდება, სიარულის მანერა მაქვს საშინელი.